გამარჯობა მეგობრებო, აბა ვნახოთ თუ არ მოსწონს კამილას თავის თავში. აბა რა არ მოგწონს? შენ თვალები მოგწონს? კი. რაც არ მოგწონს ის პირველზე დააყენე, რაც მოგწონს ის მე ბოლოს. რაც არ მოგწონს იქნება ყველაზე ზემოთ, მოკლედ. მომწონს ჩემი თვალები, მეცხრე იყოს. ჯერ არა გაქვს. ამიტომ მომწონს. მეც. მომწონს. შენი წონა. შენი კვირები მოგწონს? კი. კაი, მეშვიდეზე. შენი კულები მოგწონს კულები? აბა რა, ყველაფერი მომწონს. ჯერ არ მაქვს. ჯერ ბიჭიკები არა გაქვს? ამიტომ კანი მოგწონს. ჩხილი მოგწონს პატარა ჩხილუკა? კი. ყველაფერი მომწონს. მართლა, შენი სიმაღლე? კი. შენი ხელები? აჩვენე. როგორი ხელუკები გაქვს და პირველზე იქნება თმა. ძალიან მომწონს ჩემი თმა, მაგრამ რა ვქნა? ყველა ადგილი დაიკავა. ბევრი ლაიქები და კომენტარები მეორე ნაწილისთვის 500 ლაიქი მეგობრებო და გამოიწერეთ. არ და ყველაფერი კარგი იყო. პაკა.